დიდი ღომში ვარ, ერედვის ქუჩაზე უნდა განახოთ ერთსაძინებლიანი გასაყიდი ბინა. ასეთი ორმხრივი ლიფტი გვაქვს. შემოვდივართ თუ არა ბინაში, აქ გვხვდება ასეთი სარკიანი კარადა, სამზარეულო კუთხე, მაცივარი, აქ გვაქვს პატარა სასადილო მაგიდა, დივანი, ტელევიზორი, მოკლედ ყველაფერი სტანდარტულად. დანაწილება სტანდარტულია იდეაში, იქით გვაქვს საძინებელი, აქ არის სველი წერტილი, საძინებელი ძალიან ლამაზ ფერებშია. საწოლი გვაქვს აქ, დიდი კარადა ჭერამდე სიმაღლით, ასეთი უზარმაზარი სარკე. აქედან გასასვლელი გვაქვს აივანზე. აივანზე გავდივართ მისაღებიდანაც. გვაქვს ძალიან მაგარი ხედი. აივნის ფართე არის 7 კვადრატი, მთლიანად ბინა 53 კვადრატია. აივნიდან ჩანს მთაწმინდაც, მთები, მოკლედ ხედი ძალიან ლამაზია. ახლა გადავიდეთ სველ წერტილში. ასეთი თანამედროვე საპირფარეშო გვაქვს. აქაც საკმაოდ დიდი სარკე ლედ განათებით. დაინტერესების შემთხვევაში აუცილებლად დამიკავშირდეთ მოცემულ ნომერზე და არ დაგავიწყდეთ გვერდის გამოწერა.